რა ხდება აქ რა? გოგოებო, არ მაქვს ეხლა მაგის თავი და ძალიან ხო წადით რა იმასთან რა. სიტყვა მომეცი რომ ფიას თავს დაანებე. კაცურ სიტყვას გაძლევ. ჩემი ქმარი ჩინეთშია. გიორგი. რა, დაიანა? გიორგი, იცი? რა, დაიანა, მითხარი. გიორგი, იცი? მე მინდა გითხრა, რომ რა უნდა მითხრა, დაიანა? მითხარი. გიორგი, მე ვიცოდე დამალვას არ გიჩემ. შოკირებული ვარ. თქვენ მართალი ბრძანდებით. რა კარგია. ჩქარა ფული და ოქროულობა. იქნებ უფულოდ წასვლა იყო. ია! ყოფში აკიძულისათვის თავს ნუ გაიფიქრე. აბა დიახ, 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 ეს მაგრა ჩემს. ძალიან მწუხარ. გართობა ხომ არ გინდათ? ვერ გავიგე რა ბრძანე. გავერთოთ. არა ქალბატონო, მე წაყევი. წაყევი. თუ არა და მე შენ გიჩვენებ. De l'homme auquel j'appartiens. ასეთი გონება გასწრენილი ბავშვი ჯერ არ მინახავს. რა არის უხერხული? რა ბრძანდით? კარტი ვითამაშოთ. მანქანა გამიფუჭა. მოსაკლავია მე ამის. მამა, ადგილი არ მომეცი რა. ლექციების შემდეგ ბიჭი ვაკის პარკში მივიდივარ. ნამდვილად ეს ქალიშვილია. რა გინდა ბატონო დათო? Здравствуйте, Владимир Владимирович. Хорошо, Владимир Владимирович. გისმენ, გიო შენა ხარ? მოხვედი? თქვენ გწამთ იმქვეყნიური ცხოვრება? ნინო, ღმერთი გწამს? კი თამაზ მწამს. ღმერთის მწამს. რას ამბობ? რას? ეს ჩემთვის დასასრულია. არ გვინდა ჩვენ, არც რუსეთი, არც ევროპა, არც ამერიკა. ადრე თუ რუსი ჩინოვნიკები წყვეტდნენ ჩვენს ბედს, ეხა ვენეციის კომისიის ტყვეობაში ვართ. ელგუჯა გამარჯობა. მან ისეთი რამეები მიამბო თქვენ ქალიშვილზე. შვილო, ამისთვის გაგზავნე. ბატონო პრემიერო, ქუდი დაგრჩათ. Тоже мне სტუდენტი. აქ ვიცხოვროთ არა, არა ეს შეუძლებელია. ძალიან ვთხოვთ, მდევარს ნუ დააზარალებთ. თქვენს ყველა მოთხოვნას დავაკმაყოფილებთ. მოიცათ, მოიცათ, ეს პრესტიჟული რესტორანია, 112 შემოსვლა აქ აკრძალულია. ისიგია ბიჭო, მიხედე ერთი ამ კაცს რა უნდა. დამშვებდი? კლიენტი იყო მოსული ამაში 2000 ლარს იძლევა. 2000 ლარს როგორ? ჩვენ თქვენთან ერთად ვიმგზავრებთ. მობრძანდით. ახ, ჩემი დანო. კარგად. ოხ, უკაცრავად, მაგრამ არ გამომივიდა, კაი ნათქვამი. Thank you, Mr. Badre. უხალო. რა პატივია ცოდი. თვითონ არ იციან რა შენი. უფალი მთლად არ გაგვწირავს. რა ხდება ქვეყანაზე ასეთ კაცს, ასეთ პროფესიონალს? სამსახურიდან რა უმუშევ, ვინ აკრავს უკეთესი? პოლიტიკაში არ ჩაერიოთ. ნამდვილი გრაფ მონტე-ქრისტოა. ეგ რა არის? ერთი თიგანი წამოგვეყვანა. არა ბატონო ბადრე, დღეს ავტობუსით ვიმგზავრე და Hello? Oh, Alex, is it you? Oh, I'm fine, honey. How are you? Oh, yes, next year I'm going to America. ასე მოუწევს ამ ნაბიჯვას. გაგვიმარჯოს. მართლა კარგი გოგოები არიან. გაგვიმარჯოს. თამაზია, რაცხა მაისოფელი არ გამიგია. სადაა შვილობა? კაცმა არ იცის. როგორ არის აქ? ყველაფერი წყალმა წაიღო. გადაკეტე მაგრამ. კი, ნინო, მაგრამ სტივი ვანდერი, ელვის პრესლი ეს გუშინდელი დღეა. დღეს რეპი, ჰიპ-ჰოპი. ფული ჩქარა. არ გაიზრე. ვეღურა, რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან გირეკავენ. აი ეს არის პირობიჭა ჩვენი სამყარო. შენ ვიღან ხარ საქმეში რო შვეციის პრინცესა დაიანა. მამუკო, გუშინ ჩვენი სკოლის მოწამეებმა საქართველოს პირველ ევროპაში მეორე ადგილი დაიკავა. აი ეს ბროლის თასი გადაეცემა ნომერ მეხუთე მაგიდას. ამას ვის ხედავს ჩემი თვალებით? წავიყვან ეხლა. მე ამათ პორტის უფროსთან დომენტისთან. ის რომ დაიბადა, გიორგიმ ხუთი დღე ღამე უთია. შვიდი. ლოს-ანჯელესის ოფისთან მაკავშირებს. ერთი წუთით გიორგევიჩი. ბიჭებო, ახლა ფულის გაყოფა არ შეიძლება. ალბათ 90 100 მილიონის. მიბრძანდები იმის რომ ვსაუბრობდი? დია, სემი გააკეთებს ამ საქმეს. სიამოვნებით. ეს ნეს ვინ მომეცით? ორე ამ გონებს რა ფლანიკა დაუთრევია. დიდი ხანია დაიწყო, ლოცვა იყო. არა. მოდი ეხლა თითო შუშა დავლიოთ ჩვენი გაცნობისათვის. კაცი ყოფილა კაცური. იქნებ თხოვ დიადიასემს. დიადიასემ დეპუტატი გირეკავთ. ეხლა არ მცალია მაგისთვის, დაურეკავ. დღეს ხომ არაფერი გნებავთ? შენც ასე გაიფიქრე? კი. მე შემიძლია თქვენთვის ბატონო აკაკი, ახალი პოლიტიკური პარტია ჩამოვაყალიბოთ. სასიამოვნოა ამის მოსმენა თქვენიდან. შენ სისწავლე ახლა. კარლ, я и პოლისი. კარლ, მე მილიციაში ვარ, სასწრაფოდ მოდი. ეხლა შევალთ ამერიკის ბანკის ბოსტონის ფილიალში. თქვენთან შეხვედრის შემდეგ ჩვენ ჭეშმარიტებულ მართლმადიდებლურ გზას დავადებით. უნდა აღვნიშნო. მე უარემ ბაფეზე ნაკლები ქონება კი არ დამიგროვებია. რამდენჯერ გითხარი სირბილში ივარჯიშე მეთქი? გიორგი, ჩვენ სიყვარულს გაფრთხილება უნდა. აპოკალიფსი არ იქნება. გადაღებულია ჯიგარო.